შინაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში კრიტიკული კითხვებით მიმართა საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილმაც. დიმიტრი ცკიტიშვილის შეფასებით, 12 მაისის მოქმედებებმა საკმაოდ სერიოზული ზიანი შეიძლება მოუტანოს, ან უკვე მოუტანა პოლიციას როგორც სისტემას. უმრავლესობის წარმომადგენლების თქმით, სპეცოპერაციასთან დაკავშირებით მიღებულ კონკრეტულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით კითხვები თავადაც აქვთ. ილია წულაიას განცხადებით კი, გამოსაძიებელია ის ფაქტიც, როდესაც კლუბში ერთ მამაკაც სამართალდამცავი თმა შესწუდა. ხენ ახსენეთ, რომ არც ერთ ადამიანს ერთი ხელი თმა არ დავარდნია. გავრცელდა ვიდეო, რომ ერთ ახალგაზრდას, ერთ მამაკაც, რომელიღაც სამართალდამცავი თმაში წვდა და რა ხდება ამ საქმესთან დაკავშირებით, თუ შეიძლება როგვიპასუხო, თუ დაიწყო გამოძიება. ჩვენ დღეს რეფორმებთან ერთად ვაყალიბებთ ახალ რეპუტაციას. ძალიან დიდი რეპუტაციული კრიზისი ჰქონდა პოლიციას წლების განმავლობაში. დღეს ეს რეპუტაცია პოზიტივისკენ შეიცვალა და ის ამ კონკრეტულ მოქმედებამ პოლიტიკური საკმაოდ მნიშვნელოვანი შეიძლება ზიანი მოიტანა ან მოიტანა კიდევაც პოლიციელების რეპუტაციის თვალსაზრისით, პოლიციის როგორც სისტემის. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნოთ, თითოეულ პოლიციამ ძალიან პროფესიონალურად იმუშავა.